საზოგადო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. Სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. Ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურს და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. Პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. Სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. Მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551-63-30-00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე. მომავლის საქართველოსთვის. მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. Ეს არის ჩვენი დილა თათიესთან და თენგოსთან ერთად. დღეს ჩვენს ეთერში არის საჭირო და საინტერესო ინფორმაციას გაიგებთ. Ერთ-ერთი ინფორმაცია პირველი იქნება ამ საინტერესო ინფორმაციის მოწოდებაში, ეს იქნება ჩვენი უშენიერესი კოლეგა თათია გარაგიძე. Dilem shidobisa. Dges kven gaigebt tu raunde gaaketot imisis rom gaghdet tsarmatebuli da bedniere. Arsebob sul ramodenime dauzereli kanoni romelis qovelmas kvenganma unda gaikhados tskhovrebis devizat. Mashase. Pirlo rikshi dazliet siamaqe da aghiaret chesnomebis sakutar tavtan. Meore. Shegaqtsqat ideebma? Chaiqeret, isini sheizleba gamogadget. Aguianebt sadme auslebot gaapshlet adamiani vins gelodebat. Tu gaqt mizani arasodes gadaukhviot mas da qualapers miaghtsevt. Nu ai de abuchat sxvis grznobebs da ar daubrundet adamianebs vins gigaladat isini kulav gaaketeben amas da bolos qualaze saintereso ilaparaket kholot simartle da arapris damaxsoreba ar mogizevt didi madloba tatias akhla modet moisminat chota uchuelo informatsia tbilisis metro sadgurobis shesakhe romatsas nikatsi kharishvili gagvatsnobs amjomat tbilisis metropolitenshi 22 sadguria kanlagebuli აქედან ორი ხაზი დიდუბეს სამგორისა და საბურთალოს ხაზებია. ხაზების საერთო სიგრძე 26.4 კილომეტრია. პლატფორმებში მხოლოდ 5 ვაგონი მოთავსდება, მაგრამ ამჯერად 4 ვაგონია მოთავსებული. გზავნობის საფასური არის 50 თეთრი, სტუდენტებისათვის 20 თეთრი, სოციალურად დაუცველი მოსახლეობისათვის 10 თეთრი, ხოლო მოსწავლეთათვის უფასოა. თბილისის მეტროპოლიტენი დილის 6 საათიდან ღამის 1 საათამდე მუშაობს. ამჯერად თბილისის მეტრო რეკონსტრუქციის პროცესშია. Ახლა კი მოდით მოусმინოთ ძალამეს, რომელიც თქვენი ჯანსაღი ცხოვრებისთვის რჩევებს მოგცემთ. მოგესალმებით. 1 გრამი ნიკოტინი კლავს ცხენს. ალბათ ეს სიტყვები თითოეულ თქვენგან მსმენია, თუმცა ამის მიუხედავად მსოფლიოში მოსახლეობის 80%-ზე მეტს მაინც მწევლები შეადგენენ, რა ძალიან ფარულად და ცუდად აისახება თითოეული მარგანის ორგანიზმზე. ალბათ ეს ძალიან ბევრ მამადგანმა არ იცის ან იცის, მაგრამ მავნეჩვევაზე ორესკმა ძალიან უჭირს. ამიტომ ყველას გირჩევთ, მანამ სანამ პირველ სიგარეტს მოსდევთ, კარგად დაფიქრდით, რადგან ეს იქნება თქვენგან პირველი გადადგმული ნაბიჯი თქვენივე ჯანმრთელობის გაუარესებისთვის. მოწევა ათასობით სხვადასხვა დაავადებას იწვევს, რომელთაგანაც ძალიან ბევრი საერთოდ განუკურნებელი, ბევრი კი რთულად განკურნებადია. განსაკუთრებით საშიში იგი ნაადრევ ასაკში და მშობიარობის დროს გახლავთ, რადგან ორსულობის პერიოდში ბავშვის ტვინს არ მიეწოდება საკმარისი რაოდენობის სისხლი, რაც მის ფსიქიკურ და ფიზიკურ განვითარებაზე ძალიან ცუდად მოქმედებს. მიუხედავად იმისა, რომ მოწევაზე თავის დანებება ძალიან რთული პროცესია, გირჩევთ კარგად გადაწყვეტოთ, შემდეგ საკუთარი თავი შეამზადოთ ფსიქოლოგიურად ამ ძალიან რთული პროცესის ასაწყებად და იფიქროთ ყველა იმ ნეგატიურ შედეგზე, რომელიც შეიძლება რომ მოწევა თქვენ და თქვენს ახლობლებს მოგიტანოთ. იმ ადამიანებსაც კი, ვინც არ ეწევა, თუმცა თქვენივე მოწევის გამო პასიური მწევლებად ითვლებიან. ძალიან დიდი მადლობა ყურად ღებისთვის, გიზროთ ჯანმრთელობას და ეთიკურით გამშვიდობებით ნახვამდის. Ერთო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურს და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551-63-30-00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე. მომავლის საქართველოსთვის. ახლა კი ინფორმაციულ ტექნოლოგიებზე გვესაუბრებია ნიკა საბიაშვილი და მისი სტუმარი ბატონი თემო ზარქუა. დილამშვიდობისა, დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია საქართველოს საპატრიარქო წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის პროფესორი. პროგრამირებაში საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის საოლიმპიადო მომზადების ცენტრის ხელმძღვანელი. უმაღლეს სასწავლებლებს შორის მსოფლიო ჩემპიონატის სამხრეთ კავკასიის რეგიონალური ნახევარფინალის დირექტორი.
პროგრამირების მხარდაჭერის ასოციაციის დამფუძნებელი და პრეზიდენტი ბატონი თემურ ზაქუა. მოგესალმებით ბატონი თემურ, დიდი მადლობას გიხდით რომ ორძანდით ჩვენთან სტუდიაში. Და ესეთი ორიოდი კითხვა მექნება თქვენთან პროგრამირებასთან დაკავშირებით. Ბატონი თემურ, დღემდე რეალობაში ინფორმაციული ტექნოლოგიებით, კერძოდ კი პროგრამირებით ძალიან ბევრი ახალგაზრდა დაინტერესებული. Თქვენი აზრით, რამდენადაა განვითარებული ეს სფერო საქართველოში და რა პერსპექტივებია? Პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Თქვენ საკმაოდ სერიოზულ საკითხს შეეხეთ. Დღეს რეალურად მსოფლიოს მასშტაბით ხდება სამუშაო ადგილების გადანაწილება საინფორმაციო ტექნოლოგიების სფეროში. Და დღეს პროგრამისტული პროფესიების, ასე ვთქვათ, პროფილის ხალხი, ну, შეიძლება ითქვას, განსაკუთრებულად მოთხოვნადია. Როგორც ჩანს, უახლოესი რამოდენიმე წლის განმავლობაში ეს ტენდენცია მხოლოდ და მხოლოდ გაძლიერდება. Აქედან გამომდინარე, გასაგებია, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს მაღალი კვალიფიკაციის პროგრამისტული კადრების მომზადებას. საქართველოში პრინციპში ყველა პირობა არსებობს იმისათვის, რომ ეს ამოცანა იყოს გადაწყვეტილი წარმატებით. Პირველ რიგში გასათვალისწინებელია მოსახლეობის მაღალი ინტელექტუალური პოტენციალი. გასათვალისწინებელია ის, რომ ტრადიციულად ქართველი კაცისთვის ყველაფერი, რაც კი სიღრმისეულია, მდიდარია შინაგანად და არატრივიალური, ასე ვთქვათ, მიმზიდველად გამოიყურება. ამას ადასტურებს უამრავი რამ, შესანიშნავი ჩვენი, ასე ვთქვათ, ხალხური ზეპირსიტყვიერება, შესანიშნავი ქართული მრავალხმიანი სიმღერები, ჩვენი ხუროთმოძღვრება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Შეიძლება ითქვას, რომ მოცემული მომენტისთვის ჩვენი პოტენციალი ბოლომდე გამომჟღავნებული არ აქვს. Და როგორც ჩანს, ყველა მხრიდან შესაბამისი ძალისხმევა უნდა იყოს მიმართული იმისათვის, რომ ეს პოტენციალი იყოს გამოვლენილი ისე, როგორც ჩვენ ეს, ასე ვთქვათ, გვინდა და როგორც ჩვენთვის ეს იქნება უკეთესი და მომგებიანი. Რეალურად მოცემული მომენტისთვის კი, მიუხედავად ყველაფრისა, რაც მე ზევით მოგახსენეთ, აი ეს სფერო, ესე ვთქვათ, აი პროგრამირების შექმნა, როგორც წარმოების პროცესი, საქართველოში არ არის იმდენად განვითარებული, ვთქვათ, როგორც, ну, ჩვენი, ასე ვთქვათ, მასშტაბის სხვა სახელმწიფოებში. Საკმაოდ მცირე რაოდენობის გვაქვს ჩვენ სოფტვერული კომპანიები. Შედარებით ნაკლები რაოდენობის სპეციალისტები მონაწილეობენ აუთსორსინგში, ეგრეთ წოდებულში, როდესაც, ესე იგი, ისინი მუშაობენ გარეგან მიღებულ დაკვეთებში და, ну, ეს მდგომარეობა შესაძლებელია უკეთესობის. დიდი მადლობა. ბატონ თემურ, როგორც ცნობილია, ახლა პროგრამირებაში სხვადასხვა რანგის შეჯიბრებები ტარდება, როგორც მოსწავლეებს შორის, ასევე სტუდენტებს შორის. Თუ შეიძლება ერთი ორი ოდესე თქვით, რომ მოგებათ ამის შესახებ. კი, ბატონო. ესე იგი, ну, მე პირველ რიგში ხაზს გაუსვამ იმას, რომ შეჯიბრებები პროგრამირებაში, რა თქმა უნდა, თავისთავად საინტერესოა, როგორც შეჯიბრება, ნებისმიერი, მაგრამ პროგრამისტულ შეჯიბრებებს დამატებითი დატვირთვა აქვს. ეს დატვირთვა მდგომარეობს იმაში, რომ წარმატებას პროგრამირების ოლიმპიადაში შეიძლება მოყვეს და მთელ რიგ შემთხვევაში კიდეც მოყვება საკმაოდ სერიოზული ძვრები სოციალურ სფეროში. საქმე ის არის, რომ ამ ოლიმპიადების შედეგებს ძალიან, ასე ვთქვათ, ყურადღებით ადენებს თვალყურს მსხვილი ტრანსნაციონალური კომპანიები, ну, რომელთა ბიუჯეტი მოგესენებათ საკმაოდ სოლიდურია, მილიარდებიანი ბიუჯეტები აქვს ამ კომპანიებს და ამ ოლიმპიადების შედეგების მიხედვით ეს კომპანიები მთელ რიგ შემთხვევაში საზღვავენ თავიანთ საინვესტიციო პოლიტიკას. ამიტომ რასაკვირველია, ოლიმპიადებში წარმატება მნიშვნელოვანია უკვე ორმაგად. ამ მხრივ უნდა ითქვას, რომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არც თუ ურიგო შედეგები გვაქვს. მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად საგანმანათლებლო სკოლებში პროგრამირება უკვე საგნების ჩამონათვალში არ შედის და ამის გამო რეალურად საქართველოს, ასე ვთქვათ, მასშტაბის ოლიმპიადებში, ну, სადღაც 100-120 მოსწავლე თუ მონაწილეობს, მეტი ვერა.
მიუხედავად ამისა, ყოველწლიურად ჩვენი მოსწავლეები ახერხებენ საკმაოდ კარგად გამოსვლას საერთაშორისო შეჯიბრებებში. Ну, გასაგებია ეს რაზეც მეტყველებს, ეს მეტყველებს იმაზე, რომ ის მცირე რაოდენობით სპეციალისტები, რომლებიც ამ მოსწავლეებთან მუშაობენ, სათანადო კვალიფიკაციის არიან და რა თქმა უნდა, ეს მეტყველებს იმაზე, რომ ის ახალგაზრდებიც საკმაოდ უნარიანნი არიან, რომლებიც ამ პროცესში ჩართული არიან. Ну, შეიძლება წარმოვიდგინოთ, როგორი შეიძლება ყოფილიყო შედეგი, რომ ოლიმპიადებში მონაწილეობდეს, რეალურად მონაწილეობდეს ასობით კი არა, ну, თქვათ, ათასობით ახალგაზრდა, რაც სავსებით შესაძლებელია. Რა შეეხება სტუდენტთა ოლიმპიადებს, აქ სიტუაცია ასევე არც თუ ისე, ასე ვთქვათ, ურიგოა. ჩვენ გვაქვს, ესე იგი, მთელი რიგი წარმატებები, მთელი რიგი წარმატებები. Ну, საკმარისია ითქვას, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, სტუდენტებს მოპოვებული აქვთ უკვე მსოფლიო ჩემპიონატის მედლები. ჩვენი სტუდენტთა ნაკრები ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ნაკრები გუნდი 2008 წელს უკრაინის ჩემპიონი გახდა. Და არაერთი, ასე ვთქვათ, საპრიზო ადგილი აქვს დაკავებული ჩვენ სტუდენტებს იმ ოლიმპიადებში, რომლებიც სისტემატურად ტარდება. საქართველოში ძალიან კარგ ტრადიციას ჩაეყარა საფუძველი. 2007 წელს პირველად ჩატარდა საერთაშორისო ოლიმპიადა ილია ბეკოას თასზე. Და აი დღეს შეიძლება ითქვას, რომ ეს ოლიმპიადა ერთ-ერთი მაღალპრესტიჟული ოლიმპიადების, ასე ვთქვათ, კატეგორიაში არის ჩართული. ამ ოლიმპიადის მონაწილეთა გეოგრაფია თვითონ წლიდან წლამდე იზრდება. Და ამ ოლიმპიადაში მაღალი შედეგის მიღწევა უკვე ძალიან საპატიოდ ითვლება. თქვენის ნებართვით მე კიდევ ერთ მომენტს გაუსვამ ხაზს, რომ ოლიმპიადებში მონაწილეობა რა თქმა უნდა თვითმიზანი არ არის. ოლიმპიადებში მონაწილეობა უნდა იყოს გარკვეული ეტაპი ახალგაზრდის განვითარების, მაგრამ ესეთი ნაყოფიერი და კარგი ეტაპი, იმიტომ რომ ოლიმპიადაში მონაწილეობა უვითარებს ახალგაზრდებს მთელ რიგ ისეთ თვისებებს, რომლებიც შემდგომ უკვე მოთხოვნილი ხდება, როდესაც ისინი რეალურად სამუშაო ადგილებზე დაკავდებიან. Კერძოდ, ოლიმპიადები აჩვევს ამ ახალგაზრდებს დროის გაფრთხილებას, გარკვეული დროის განმავლობაში უნდა მოასწრონ მათ წინაშე დასახული, ასე ვთქვათ, ამოცანების შესრულება, აჩვევს პასუხისგებლიანობას და აკურატულობას, იმიტომ რომ სტუდენტურ ოლიმპიადებში ამოცანა ვერ ჩაითვლება, ამოცანა უბრალოდ ჩაითვლება შესრულებულად, თუ ის გადის აბსოლუტურად ყველა ტესტს. ერთ ტესტზეც მაინც თუ ვერ გავიდა ამოცანა, ის სკოლებს ვერ აძლევს. ახალგაზრდა ეჩვევა გუნდურ მუშაობას, იმიტომ რომ გუნდში სამი კაცია და ეჩვევა იმას, რომ რესურსი უნდა გადაინაწილოს სამკაციან გუნდს, ერთი კომპიუტერი გამოიყოფა 5 საათის განმავლობაში. Და რაც ძალიან ასევე მნიშვნელოვანია, ახალგაზრდა ხვდება რამდენად მნიშვნელოვანია კარგი ფიზიკური მომზადება. მე მითხარ, სწორად ვიყო გაგებული, სულ არ ვარ მე იმის მომხრე, რომ ვთქვათ, გნებავთ ჩემი მოსწავლეები და გნებავთ სხვა ახალგაზრდები, რომლებიც ამ საქმით არიან დაინტერესებული და დაკავებულნი, კომპიუტერის იქით არსად არ იყურებოდნენ. პირიქით, ახალგაზრდა უნდა ახერხებდეს აუცილებლად დროის მონახვას იმისათვის, რომ თავის ფიზიკურ მდგომარეობაზე იზრუნოს, სპორტით იყოს აუცილებლად დაკავებული და საზოგადოდ იმისთვის, ვინც დაკავებულია ინტენსიური ინტელექტუალური საქმიანობით, პირდაპირი რეკომენდაცია არსებობს, რომ ას უნდა კონდეს რომელიღაც აბსოლუტურად განსხვავებულ სფეროდან ძალიან სერიოზული ხობი. ძალიან იქნება ეს ხელოვნება, თქვა მუსიკა, სპორტი თუ ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა, იმადლობა. წაღან ჩვენ შევეხეთ მოსწავლეებს, როგორც ვიცი და კიდევ ასეთი კითხვა მაქვს. სად შეიძლება მოვიდნენ და ვის შეიძლება მიმართონ იმ მოსწავლეებმა და ახალგაზრდებმა, რომლებიც ჯერ არ არიან სტუდენტები და მაგრამ დაინტერესებულნი არიან პროგრამირებით და უნდათ რომ ასეთ მსგავს შეჯიბრებებში მიიღონ მონაწილეობა? ხო, ну ძალიან საინტერესო და აქტუალური კითხვაა. Დღეს ბევრი მშობელი დგას პრობლემის წინაშე, რომელიც გამოწვეულია იმით, რომ მისი, ასე ვთქვათ, შვილი დაინტერესებულია კომპიუტერით, მაგრამ კომპიუტერული, ასე ვთქვათ, თამაშების იქით ვერ იყურება. რა თქმა უნდა, ეს სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ
კომპიუტერულ თამაშებს თავისი, ასე ვთქვათ, ადგილი აქვს, თავისი, ასე ვთქვათ, დოზა სარგებლობის მათ, რა თქმა უნდა, გააჩნია, მაგრამ იმის შემდეგ, რაც გარკვეულ ზვარს გადააცილებს ახალგაზრდის, ასე ვთქვათ, გადაცება თამაშებით, უკვე ეს თამაშები იძენს, ეს გადაცება იძენს მხოლოდ უარყოფით პირსაკებს. ანუ იფლანგება დრო, ესე იგი უარყოფითი გავლენა ხდება ჯანმრთელობაზე, დიდი ხნის განმავლობაში უწყვეტად არ შეიძლება კომპიუტერთან ყოფნა. რა თქმა უნდა, ეს ასევე მაინც და მაინც კარგ გავლენას არ ახდენს ბიუჯეტზე, მაგრამ მთავარი მაინც ის არის, რომ იფლანგება უმიზნოდ. მე შემეძლია სული პასუხისმგებლობით თქვა, რომ როგორც თუ ახალგაზრდა თავის ცხოვრებაში ერთ თუნდაც პატარა პროგრამას დამოუკიდებლად დაწერს, აი მას უკვე კომპიუტერული თამაშების მიმართ, ასე ვთქვათ, ინტერესი დარჩება ზუსტად იმ დოზით, რა დოზითაც ეს, ასე ვთქვათ, დასაჩვებია. ეხლა რაც შეიძლება ახალგაზრდა ეზიაროს პროგრამისტის, ასე ვთქვათ, პროგრამისტულ ცოდნას. სამწუხაროდ დღეს ჩვენ არც ისე ბევრი გვაქვს ასეთი წერტილები, თუმცა ეს წერტილები მუშაობს საკმაოდ ნაყოფიერად. Ну, მე პირველ რიგში უნდა ალბათ ჩამოვთვალო რამოდენიმე, ასე ვთქვათ, ცენტრი, რომელიც თბილისშია განთავსებული, სასწავლო ცენტრი მზიური, მოსავლე ახალგაზრდობის სასახლე, იქ საკმაოდ ნაყოფიერად მუშაობს რე. მე უნდა, ასე ვთქვათ, აღნიშნო სკოლა, ყოფილი, ასე ვთქვათ, სკოლა-ინტერნატი, ეხლა რამდენადაც მე ვიცი, მას დაუბრუნდა კომაროვის სახელით, დიახ, კომაროვი. ვეკოას სახელობის სკოლა და რა თქმა უნდა, ვახსენო ჩვენი ქუთაისელი კოლეგები, რომელიც ძალიან ნაყოფიერად მუშაობენ. თქვენის ნებართვით მე კიდეც ჩამოვთვლი რამოდენიმე სპეციალისტს, რომელიც, ну, აი ძალიან, რომელსაც დიდი წვლილი შეაქვს ამ საქმეში. ესენი გახლავთ მზიურის ამ სკოლების მე რო ჩამოთვალე ქუთაისელი, მე ესე იგი შეიძლება ახლა იმ თანამდებობით არ ჩამოთვალო, როგორც ეს წერტილები ჩამ იყო დასახელებული ჩემს მიერ, მაგრამ ესენი არიან ბატონი ზაზა გამეზარდაშვილი, ბატონი ვახტანგ შეკიშვილი, ბატონი გურამ ქოთოლაშვილი, ბატონი გიორგი მანდარია. Ну, მე იმედი არ მიწყანს ახლა, კიდევ არის რამოდენიმე სპეციალისტი, მაგრამ როგორც ხედავთ, აი ჩამონათვალიდან უკვე არც ისე ბევრია და, ну, ამ საქმეს რა თქმა უნდა მიხედა ჭირდება. დღეს უკვე იხილება საკითხი, ხო არ დაბრუნდეს სკოლებში ეს საკანი. ეს არ არის მარტივი საქმე, მოსამზადებელი იქნება კადრები, მაგრამ, ну, ეს საკითხი როგორც ჩანს გადასაწყვეტია, იმიტომ დღევანდელი სიტუაცია მოითხოვს ამ საკითხის კარგად მოწესრიგებას. საინტერესოა. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებით ბატონ თემურ, რომ გვეწვიეთ და იმედს ვიტოვებ, რომ უახლეს მომავალში კიდევ დაგვითმობ დროს და მობრძანდებით, რადგან სასაუბრო ნამდვილად კიდევ ბევრი დაგვრჩა. კარგად გრძანდებოდეთ. მე კი დაგემშვიდობებით ჩემი გადაცემით, ჩემი რუბრიკით, არ გადათარდა დარჩი ჩვენთან ერთად. დღეს ჩვენი გადაცემა ამით დასასრულს მივახლო და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. თათულის გიტოვებთ მუსიკალური ბლოგით. წარმატებულ და პოზიტიურ დღეს გისურვებთ. დილამშვიდობისა. მუსიკა ერთ-ერთი საშუალებაა გავიგოთ ადამიანის შინაგანი ბუნება. სწორედ რომ ძალიან კარგად აისახება ქართული ადამიანის ხასიათი ქართულ მუსიკაში. მოდით დღევანდელი დილა ქართულ ხალხურ მუსიკას და მისი შექმნის და განვითარების ისტორიას მიუძღვნათ. ქართული ხალხური მუსიკა სათავეს უძველეს დროში იღებს. იგი თავიდანვე დაკავშირებული იყო ჩვენს წინაპართა ყოფასთან. მაშინ როგორც ცარკეში არეკლილია ქართული ერის უდიდესი ისტორია, სულიერი მისწრაფებანი, ზნეობრივი სისპეტაკე, კაცმოყვარეობა, პატრიოტული და გმირული შემართება. ხალხური მუსიკა ოდითგანვე ერის სულიერ საზრდოს წარმოადგენდა და ქართველი კაცის ყოველ სამეურნეო თუ ყოფით საქმიანობას უკავშირდებოდა. მღეროდან ომის, შრომის, ავადმყოფობის, მხიარულების, წუხარების დროს სიმღერა სწორედ ის ძალა იყო, რომელიც გაჭირობაში მხნეობასა და სიმტკიცეს მატებდა. ამიტომაც უფრთხილდებოდა ქართველი კაცი თავის მრავალსაუკუნოვან მუსიკალურ ენას.
უძველესი ცნობები ქართული ხალხური მუსიკის შესახებ არქეოლოგიურ მასალებსა და ძველ ბერძნულ წყაროებში მოიპოვება. აღმოჩენილია სხვადასხვა საკრავები, რომლებიც ჩვენს წელთაღრიცხვამდე იყო დამზადებული, როგორიც არის სალამური, ჩანგი, ლირა. უნდა აღინიშნოს, რომ ქართულ ხალხურ სიმღერებს უხსოვარი დროიდან მრავალხმიანობა ახასიათებდათ. მრავალხმიანობა, ანუ პოლიფონიურობა კი უნიკალურ მორენად ითვლება და მსოფლიოს ხალხთა შორის ერთეულები თუ დაიტრაბახებენ ასეთი სიმდიდრით. ქართული მრავალხმიანობა მათ შორისაც სრულიად განსაკუთრებულია, განსხვავებული და მრავალფეროვანი. საქართველოს ყველა კუთხეს თავისებური მუსიკალური დიალექტი აქვს. ასეთი დიალექტები კი 15-მდე აღწევს. ქართული ხალხური სიმღერები ერთგვარ წარმოდგენას გვიქმნიან ჩვენს წინაპართა ადათებსა და ცხოვრების წესზე. ამდენად ქართულ ხალხურ სიმღერას ისტორიული მნიშვნელობაც აქვს. საქართველოში დღემდეა შემორჩენილი უძველესი სარწმუნოების კვალი, რომელშიც ქართულთა მითოლოგიური წარმოდგენებია ასახული. ქართულ სოფელში დღესაც შეგვიძლია მოვისმინოთ უძველესი შელოცვები, ამინდის ღვთაების, საგალობელნი, სამკურნალო საведრებელნი და სხვა. მათი შესწავლა საშუალებას გვაძლევს წარმოვიდგინოთ, როგორ მღეროდნენ ჩვენი წინაპრები 2-3000 წლის წინ. აღსანიშნავია, რომ უძველესი სიმღერები მრავალხმიანია და გუნდურად სრულდება, რაც ქართული ხალხური მუსიკის ყველაზე უფრო დამახასიათებელ და გამორჩეული მხარეა. საუკუნეების მანძილზე ქართული ხალხური სიმღერა იხვეწებოდა და მდიდრდებოდა. ჩაკრულოს, ლილეს, მრავალჟამიერის, იავნანას და კიდევ მრავალ უბრწყინვალეს სიმღერათა სამშობლო საქართველო მსოფლიო ხალხური მუსიკის სატახტო ქვეყანად იქცა, ხოლო ქართული ხალხური მრავალხმიანი სიმღერა მსოფლიო შედევრებად აღიარეს. ქართული ხალხური მუსიკის განვითარებაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ქართული ხმების პირველ თაობას, რომელშიც ირიცხებოდნენ შესანიშნავი მომღერლები, როგორებიც იყვნენ გოგი დოლიძე, ზაურ ბოლქვაძე, გურამ თამაზაშვილი, დავით აბესაძე და სხვები. დღესდღეობით ხალხურ მუსიკას ასრულებენ ქართული ხმების მეორე თაობის წარმომადგენლები, როგორც არის გიორგი უშიკიშვილი, ანსამბლი არილო და სხვა. მაგრამ ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ქართული ხალხური მუსიკის მიმდევრები ძალიან ცოტენი არიან. ქართულ ხალხს სამართლიანად შეუძლია იამაყოს წინაპართა მიერ შექმნილი უძველესი და უმდიდრესი მუსიკალური კულტურით, რომლის მოვლა პატრონობაც ახალგაზრდა თაობის ვალია. და იმედი მაქვს, ჩვენ მომავალი თაობა წინაპრების მიერ დაკისრებულ მოვალეობას შევასრულებ და ქართულ მუსიკას არათუ დავივიწყებთ, არამედ განვითარების საშუალებასაც მივცემთ. ჩვენ მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ეთერში კი გიტოვებთ ქართული ხალხური მუსიკის შედევრს. Erdo Skola Liceumi Quirike. Skolashi stavleba mimdinareobs tanamedrove aprobirebuli metodit. Eronuli sastavlo gegmit gatvalistsinebuli sagnebis garda mosavlebi damatebit stavloben or utskhoenas, inglisur da rusuls, sainformatsio tekhnologiebs, khatrul shemokmedebas, kartul tsekvas, khalkhur simgherebsa da sagalobles, chadraks, metqvelebas. Pirvelidan meukse klasis chatulit mosavleebi uzrunvelqopilni arian orjeradi kvebit. Სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551 63 30 00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე. მომავლის საქართველოსთვის.